მანანას პარტიდან ძალიან დაღლილი მოვდიოდი. ღამის 2:30 იქნებოდა. დაღლილი ვიყავი და მთვრალი. ძალიან მოწყენილი ვიყავი ამ სიმთვრალეში და მუსიკების ჩართვა გადავწყვიტე. გამოიცანი რა გვიდოს ბარდაჩოქში. ერთი სიტყვასა და ზუკამანდა შოქში. მაგრამ მოსებ დაუნახე ორი ბავშვი და მუსიკები გავთიშე. რადგან გამიკვირდა რატომ იდგა ორი ბავშვი მოციმციმარე ლამპის ქვეშ ღამის 2:30-ზე მარტო და ისე მიყურებდნენ თითქოს არ იცოდნენ სად იყვნენ. დაკარგულებს გვანან. მივედი, ნელ-ნელა მივდიოდი, არ მინდოდა რომ რამე მოსვლოდათ. როცა მიუახლოვდი, ბავშვები არაფერს არ აკეთებდნენ, უბრალოდ იდგნენ და მიყურებდნენ. თითქოს პირველად ვენახე. არ და პირველად ნახეს. მათ ვკითხე, დაკარგულები ხო არ ხართ მეთქი? ისე მიყურებდნენ, ციგნის ბავშვები მეგონენ. მითხრეს, რომ დაკარგულები იყვნენ და მშობლები არ იცოდნენ სად იყვნენ. უნდოდათ ქალაქში წასვლა. მე ვკითხე, სად ცხოვრობთ? პოლიციას ვეტყვიტქო, მაგრამ გზაში გეტყვიო. ჩაჯდნენ დაუკითხავად ციგნის ბავშვებივით და მითხრეს, რომ უბრალოდ წინ წავსულიყავი. მე ცოტა ხანი დავფიქრდი და მივხვდი, რომ ბავშვები იყვნენ უბრალოდ და უნდა წამიყვანა, რომ მათ საფრთხე არ დამუქრებოდათ. მაგრამ თვალი მოვკარე იმას, რამაც გამაუცა. ბავშვებს ეცვათ მოძველებული ტანსაცმელი, თითქოს 1800 წლიდან იყვნენ. მაგალითად, ნაპოლეონს როგორიც ეცვა. მათ ვკითხე, აბა საით წავიდე მეთქი. მან მითხრეს, წინიარე და გზაში გეტყვი. მითხრეს, რომ ვაკეში თო გამიყვან 5 ლარადო. ხამე გუჩაშუკი ლამბეონე корпуსები გარშემოა ფიგრებია გაბანდული ინტერესი რასაქვს თურმე სიტყვა საფასური ჯავს გაუსწორდა სიმღერა და მითხრა რომ აუწიეო. მაგრამ გოგოს მოსწყინდა, ამიტომ გავთიშე. სარკეში რომ ჩავხედე, რაღაცას ლაპარაკობდნენ, თითქოს ჩხუბობდნენ. მეთქი ბიძი რა გაჩხუბებთ მეთქი, თქვენ ხელა რო ვიყავი, ხალხს უკვე ვშტირავდი თქო. მოკლედ, ამათ ჩხუბი უბრალოდ დავივიწყე და გავაგრძელეთ არება. ვკითხე, ეხლა საით უნდა წავიდე, ბაბუ აბა? გოგონა მომაზახა, ბაბუ დედა შენიაო. ძალიან გაუბრაზდი, მაგრამ შემდეგ უცნაური კითხვების სმა დაიწყეს. ასეთი მთვრალი რატო ხარო, რამდენი დალიეო, რა გინდოდა მანანას პარტიზე ამ შუაღამისო? მაგრამ მე გამიკვირდა, რადგან საიდან უნდა ცოდნათ, რომ მე მანანას პარტიზე ვიყავი? ან დავლიე. სარკეში როცა ჩავიხედე, მათ სახები გაშავებული იყო, მაგრამ უკან რომ გავხედე, ჩვეულებრივად იყვნენ. მეთქი აქ რაღაცა ნიტოა. მაგრამ უბრალოდ გავაგრძელე, რადგან ბავშვები იყვნენ და მეთქი მეჩვენება თქო. მაინც ეხა ბევრი ვისკი. თვალს ვერ ვაცილებდი ბავშვებს. ისინი თითქოს ჩხუბობდნენ რაღაცაზე. გოგონამ უთხრა ბიჭს, რომ ეს ჯერ არ უნდა გეკითხაო. მე ვკითხე, რას ქვია ჯერ არ უნდა ეკითხა? მივხვდი, რომ აქ რაღაცა ვერ იყო კარგად. რადგან ბიჭმა მკითხა, რომ რატო ვიყავი მანანას პარტიზე და გოგომ თქვა, რომ ჯერ ეს არ უნდა ეკითხა. მე უბრალოდ გავაგრძელეთ არება. მაგრამ მათ რომ მითხრეს ვაკეში წადიო, წავედი საბურთალოსკენ. საბურთალოსკენ მივყავდი და ტყეები იყო. ვკითხე, დარწმუნებული ხარ ეს ვაკე რო არის? მან მითხრა, რომ წინი არე უბრალოდ მე ვიცი გზა. მე მას დავეთანხმე და გავაგრძელე წინ სიარული, მაგრამ ის რაღაცა უცნაურ მოძრაობებს აკეთებდა. თავის ძმას ისევ რაღაცაზე ეჩხუბებოდა. თითქოს ეკამათებოდა, რომ რა უნდა გაეკეთებინათ. კიდევ ეკამათებოდა, არ ჩერდებოდა და აგრძელებდა კამას თავის ძმასთან. მე გაუბრაზდი, რადგან დავიღალე ამათი კამათი და ვკითხე, მან რა ხდება? მან არ მომიყვანოთ მეთქი. ბრო მივედი, რაც ჭიშკარი იყო და გავაჩერე. მე ვხვდი, რომ ეს ვაკე საბურთალოს სასაფლაო იყო. მანქანა რომ გავაჩერე, ვკითხე, აქ რა გვინდა? აქ ცხოვრობთ თქვენ? მათ მითხრეს, რომ შეიხედე აბა შიგნით, მიხვდები რაღაცას. მე ძალიან გამიკვირდა, რადგან ვერაფერს ვერ ხვდებოდი, რა მინდოდა აქ. გაზისთვის უნდა ჩამედგა, მაგრამ თითქოს რაღაცა მაჩერებდა. ტურების ყეფის ხმაც იყო. მან ანიშნა თავის ძმას. მანქანიდან გადავედი და მივედი საფლავთან. საფლავს სახელი არ ეწერა, მაგრამ თარიღი ეწერა 2012. ეს იყო 10 წლის წინ.
ამ დროს მივხვდი ყველაფერს. მათ მომიყვანეს თავიანთ საფლავზე. 10 წლის წინ 2012 წელს თვრალი ვიყავი, ისევ მანანას ფართიდან გამოსული, როცა ეს ორნი გზაზე იდგნენ და მე დავარტყი, რადგან თვრალი ვიყავი, ვერ დავინახე. მათ დახმარების მაგივრად მე გავიქეცი და მათ მითხრეს, რომ შენ ჩვენი დახმარების მაგივრად გაიქეცი. იმ დროს ვტიროდი, არ ვიცოდი რა უნდა მექნა, მაგრამ უბრალოდ ვერ დავეხმარე და გავიქეცი. ახლა კი შეშინებული ვიყავი. როდესაც გავიქეცი, მთელი დღე და დღე მაგაზე ვფიქრობდი. შემდეგ ის ბავშვები მის მერე არ მინახავს, მაგრამ სწორი რამ გავაკეთე. ის გავიხსენე ის მომენტი და გავაკეთე სწორი რამ. ისიც გამახსენდა, როგორი შემზარავი სახეები ქონდათ სარკეში, რო ჩავიხედე. არასდროს დამავიწყდება. ამის შემდეგ გავაკეთე კარგი რამ. მაშინვე ჩავადგი გას და წავედი პოლიციაში. პოლიციის შენობაში, როცა მივდიოდი გზაში, ხმები მესმოდა. შეშინებული ვიყავი, მაგრამ თავი მაინც გავაკონტროლე. პოლიციის შენობამდე ცოტა მუსიკებს უსმინე, რომ თავი დამეწყნარებინა. უკან რომ გავიხედე, დავინახე ტალახიანი ხელის ანაბეჭდები. როგორც მივხვდი, იმ ბავშვის იყო ძალიან შემეშინდა, მაგრამ ცოტა დროის მერე მივხვდი, რომ ეს ტალახი არ იყო, სისხლი იყო. წავედი პოლიციაში, მოვუყევი ყველაფერი, საერთოდ ყველაფერი რაც მოხდა. სისხლიანი ხელის ანაბეჭდებით. ახლა არ ვფიქრობ ციხის რამდენი ხანი ციხეში ვიჯდები სროკზე, სვობოდაზე. იმაზე ვფიქრობ, თუ ის ბავშვები კიდევ დახეტიალებენ თუ არა ქუჩებში. ამეუბნებში. ჯანმრთელობა.